Batumis Bulvarshi, Pera di Pianinos Dazianovis, Pagza Etimamakatsi Dagaves. Shinagan Sakmeta Saministros, Ganskadavit, Pagza Siswe Samarti, Sakme Asot Mudzame, Shude Mukhritarizra, Ratsniftis Dazianovas, and Ganad Gurebas Gulismops. Kamodzebis Snobit, Takavabuli, Ariarebs Chadanil Dana Shows. Projectis Erterti Organizatori, Sartashoriso, Sainvestitio, Pondistanam Shomeliats, Hadepson Pacti, Dahobit, Tiris Hutsadze Mohta. Batumis Bulvarshi, Pera di Pianinoebi, Project Hid Batumis Parglepsi Gatosta. Როგორც მითხრეს, ну მეც გამოვედი მე ვნახე ეს პიანინო იყო წაქცეული და ვერ იყო თათ კარგ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ეს კლავიშები ამოყრილი, ну მოკლედ დაშლილი იყო ეს პიანინო. მე თვითონვე ააწყვეს ეტყობა აქ მოქალაქეებმა. იმის თქმა რომ ამ პიანინოს ყურადღებას არ აქცევენ არ შემიძლია, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მე თვითონ შევსწრები ვარ ფაქტს, როცა ჩვეულებრივი მოქალაქე მოდიოდა და რაღაც გარკვეულ თავის Seburat uli da am pianinos, da ushatam satsuimaris gadaparebas an ase shemdeg, ubrod gushi ragats moxta eseti arasasiamono fakti. Tilis 6 saatze, pirovneba, romelis imqopeboda araphis domdgomareobashi, muaxtina gantavsebuli pianinos dazianeba da shemdgom tsakceva. Aghnishnuli faktis dafiksireba strafadve moaxerxa bulvaris datsvis politsiam, es pirovneba shiakava da shesabamis uqebas gadaetsa. Mokhalakheebs vtkholt da mouzodebt rom sgavsi khmedebebisgan maksimal Ура, чайка, он там.